აი, ასეთი ძვირფასი სტუმრები მყავს დღეს. ბატონო, რას იჭუმია? მოგესალმებით. გორიდან გვყავს სტუმრები. ბატონი დავითი, რა თქმა უნდა, თბილისიდან. ბესო, შენ საიდან ხარ მითხარი, ყველა რაიონში რო ხარ. რომელი კეისით იღებ? ბესო რო მაჩუქა, ქალბატონ ნინო გვყავს სტუმრად. ნაილი მხატვარი, იანელი პოეტი. ო, ახლა დავი. მოქანდაკეები აქეთ ვარ. სალამი, მოგესალმებით. თქვენ რა პროფესიის ხართ უკაცრავად? ლიტერატურათმცოდნე გახლავთ. ისე ბატონო და თქვენ პოეტის გარდა რა სპეციალისტი ხართ? მარქშეიდერი ასე მახსოვს. რა? მარქშეიდერი ბავშვობიდან. ოღონდ იმაში უწერია დანოდების უფლებით კი. დირიჟორი. დირიჟორი. მე მეორე უნდა ჩავ. დავითი საოპერო მომღერალია, ხო? როგორც ვიცი. პოეტი. ყოფილი. პოეტი. ომამდე. თანამშრომელი. მე ბალერონი. ნინო ფილოლოგია როგორც ვიცი. თავად თქვენ ქალბატონო მიიტრიალეთ კამერა. მე მრავალმხრივ ნიჭი. მრავალმხრივ ნიჭიერების პატრონი. უფლება გვაქვს. დიპლომით? ვერ ჩავო. დიპლომით? დიპლომით, მაგრამ ინტერიერის დიზაინერი. დიზაინერი, ხო. აი, ამას თავებში 20. ვეღარ გავიტიე. აუ რაც როგორ არის? როგორ მოგწონთ? მე ფიცები, მე ფიცა ვარ, აი ბატონო, ასე მგონია რაღაც პორტალში. ხო განახეთ როგორი პატარა ქოხი იყო? აი ამ ტყის მომხდარებულად დახასიათე მაშინ ძალიან და ბევრად უფრო არა, აი ჩაიძინა მამაო. რა ჩემო კარგო? სიუჟეტები გადავიღო, მერე ვაწ. გოგოები როგორ ფათიფუთებენ. იანელიც გოგო არის. თან ვაგემოვნებ, თან. თან აგემოვნებ. ვიცოდეთ განსხვავება. აი ესეთ აქ არის სამზარეულო ჩვენი, ქვედა სამზარეულო, აქ არის ჩვენი სუფრა. აბა ქალბატონო ლია, როგორ ხანწყობაზე ხართ? ბედნიერებაში. მეგობრებში ხარ ბედნიერი. აჰა. აუ გეხვეწები. ჩემ სტუმრებს ვიღებ ყველას სათითაოდ. გაჭირვება მანახე. მოდი რა. მოდი რა, სიცოცხლეს გავუმაგრებ, ჩემო კარგებო. რო ვიღებ ვეღარ თქვა, გომართელა ვეღარაფერი. ისტორიული და რო დავი აქ ჩემაღერე რო დამინახა კამერით აღარაფერი. და თუ საჭირო ადამიანსაც მივაყოლებ. სტალინს აღარ ეგერ ოთხი ერთმა ნუ გაგვაჭიროს, კიდეც ხო? კიდეც მოწე კიდეც იმავე. კაი ქონიანი ჭაბუ ამირე. კოლევან. სტოლსაფარის და არის ყველაფერი არის. ეგ რატო უნდა დაჯექი ახლა და დარჩები მაშინდელივით. დავრჩები არა. არა კი არა, მე რო არ მეპოვნე იყავი ოროსანი ბავშვივით კუთხეში. არა? შემხედეთ აბა. შანსი რო არა მაქვს, მაშინ დააფა. მამა უჩვეულო და დედა ყველაზე ძვირფასი მოსვლა რატომ ყველაზე ღრმა და მოვედი სუფევა შენი, იყავი გება შენი, ვითარცაც არა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი ასურისა, მომე ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადემნი ჩვენი, ვითაცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და მშრუპანი ჩვენ გასასდევსა, არამედ მისცეს ჩვენ გვიდება მამისა და ძისა და თვირისა სულისა, ასე მარად როგორც ქრისტე ღმერთო შენ აკუთრე გაწმინდე საჭმელი და სასმელი მონათა და აი გაიშლა შენი სიტყვა საკმარისია მაგნიერებით და ტრაპეზი დაიწყო. ერთი საწოლი რა. ხო. ხო და მადლობა დიდი. მე ხო იცი რომ ხარბეტიანი იყო რა. მე ხა რიგი კუნძული ვერ გამოვირჩეოდი, მაგრამ ყველა ვიყავი და დიდია. შენ სუსტი მახსოვხარ. არა.